შემთხვევაში, რასაც მე ვაკურდები, ირგვლივ სიტუაცია საკმაოდ შეცვლილია რეგრესისკენ. თქვენს გარშემო მომხდარა რაიმე ფაქტი კრიმინალური? მომხდარა და არაერთი და საკმაოდ შეწუხებული ვარ. აი მაგალითად? აი მაგალითად მაღაზიის დაყაჩაღება, ასე სადარბაზოსთან დახვედრა. კი, გაზრდილია. სამწუხაროდ ბევრი რამ ხდება საზოგადოების ცნობილი, ბევრი რამ დაფარულია და ფიქრობ რომ ნამდვილად. აი დღესაც თუნდაც ბახტრიონის 29 ნომერში მოხდა რაღაცა მსგავსი ცუდი ფაქტი. მე ფიქრობ რომ გაზრდილია მართლაც. იმიტომ რომ სულ მესმის რომ აი ვთქვათ ეს გაძარცვეს, ის გაძარცვეს, მაგრამ ახალწლებში ძალიან ხშირად მოხდა რომ სუპერმარკეტები გაძარცვეს და ასევე ბანკების გაძარცვაც კი ხდება ძალიან ხშირად და ფიქრობ რომ სავალალო მდგომარეობაში მივედით. თქვენს გარშემო ყოფილა კრიმინალის შემთხვევები? მე მაგალითად ერთხელ მახსოვს რომ ქუჩაში მითხა ერთმა ტიპმა რომ რაც რამე გაქვს მომეცით რაღაც ისეთი ვარიანტი გაიჩნდა და ანუ ძალიან ისეთი მდგომარეობა რა. გაიზარდა რა თქმა უნდა. საგრძნობლად თანაც. დღე არ გავა ორი კაცი არ მოკლანდა. გაზრდილია აბა რა. თქვენს გარშემო მომხდარა კრიმინალური ფაქტები? ეცე რა, შეიძლება ჩემ გარშემო ზუსტად არ მომხდარა, მაგრამ მე რო ტელევიზორში ვივარ, მე როგორც მოქალაქე ჩემ გარშემოა. მეტი რა ვთქვა ხო? საშინლად გაიზარდა მე ესე ბენზინის მოპარვამდე დავედით, ბენზინის მოპარვამდე, ბენზინი იპარება უკვე კაცო. ეს იყო 15 წლის წინათ ბენზინის ქურდობა. აა გაზრდილია, დიახ. თქვენს გარშემო ყოფილა რაიმე შემთხვევა? სახლები იქურდება ძალიან ხშირად. უფრო მეტად ვიდრე იყო. ჩემთან კორპუსში გუშინ გაქურდეს ბინა. ჩავრთელ ახალ ამბებს და მხოლოდ მესმის ამან მოკლა, იმან მოკლა, ის გაქურდეს, ეს დაჭრეს და ეს ძალიან არასასიამოვნო მოსასმენია რასაკვირველი. საშინელი მდგომარეობაა. აი ყველა ახალი ამბები დილით იწყება, ის მოკლეს, ის დაჭრეს, გაძარცვეს, შეუარდნენ, მოკლეს და ავიცი მე. თქვენს გარშემო მომხდარა რაიმე ფაქტი? ორ საათს მობილური ჩვენთან სადარბაზოში. ანუ ეს ისეთი უცნაური და გაუგონარი რამე იყო, რომ სადარბაზოში, ანუ უბანია ხო, იქ ახლა საიდან ვარკეთილიდან ხო არ მოვა ვინმე დიღომში, რომ ვიღაცას მობილური წაართვას. გაზრდილია. თქვენ გარშემო მომხდარა რაიმე ფაქტი? არაფერი, ბაბა. რა თქმა უნდა, რომ გაზრდილია შვილო, დილა არ არის, დღე არ არის, რომ ყოლელობა ეს განსაკუთრებით მოხუცებს, შეუواردებიან აუტოებს, ჭრიან, კლავენ რაღაცა 5 ლარის, 20 ლარის გულისთვის. არ არის გაზრდილი, გაზრდილია, მაგრამ კრიმინალი გაიზარდა? კი. თქვენს გარშემო მომხდარა რაიმე ფაქტი? კი. აი მაგალითად. გაძარცვეს ოჯახი. გაზრდილი, გაზრდილი. კოსკა შემო მომხდარა რამე ანგსმენია? რა ხო საღამო ჩხუბები არის, გამოიარე. დღე რო დადიხარ ღამ იმდენ რამეს დაიჭერა ხა. ბენზი. გაზრდილია კალმად, მარა. გაზრდილია. გაზრდილია კი არა, გადაზრდილიც არის. კოსკა გარშემო მომხდარა რაიმე ფაქტი? ანუ ტელევიზორის გარდა რამე თუ ხსმენიათ, ან თუ შესწრებ? როგორ არ შევსრები ვარ? შევსრები ვარ. აი მაგალითად ქუჩაში წემია ტყეპა. ერთმანეთის მუქარა მეგობრებისგან, ახლობლებისგან გამიგია რომ იმათან, ანუ სახთან არ რაღაცა მომხდარა, განსაკუთრებით ახალგაზრდებთან დაკავშირებით. კრიმინალი გაიზარდა, ქალაქშიაც გაიზარდა და მთელ საქართველოსში გაიზარდა. როგორ ფიქრობთ, კრიმინალი გაზრდილია? რა თქმა უნდა. თქვენს გარშემო მომხდარა რაიმე ფაქტები? უკვე ღამის საათებში საშიშია სიარული. თქვენს გარშემო მომხდარა რაიმე ფაქტი კრიმინალი? ჩვენ უბანში კი, პირადად არ შევსრებივა. ხო, უყურებ ტელევიზორს, პრესას კითხულობ და არის კრიმინალი, კი გაზრდილია. სააკაშვილის როლები, თან შედარებით გაზრდილია. ну რაღაც კუთხე შეიძლება ითქვას რომ გაზრდილია რამე თუ ბოლო ფაქტებიდან გამომდინარე რაც ხდება ქვეყანაში არ არის სასიამოვნო რაც ხდება და ალბათ კი. როგორ ფიქრობთ კრიმინალი გაზრდილია? რა რა მგონი. რა თქმა უნდა შეიძლება გაზრდილია, მაგრამ სუმკვრელობა სუ უბედურობა და რამე. თქვენს გარშემო მომხდარა რაიმე ფაქტები ხსმენიათ? აა ჩვენი არ არის, ჩვენ გარშემო არ არის შვილო. იქ გენერალი მოკლეს, იქის მოკლეს, იქის მოკლეს, რუსთავში რო გენერალი მოკლეს. ხო იმისანები კიდე სხვები. საერთოდ სიტუაცია ისეთია, ყოველ დღე და ყოველ წუთს გესმის, რომ რაღაცა ხდება, ძალიან ცუდი, კლავენ ხალხს ქუჩაში. გაუარესდა შვილო, რა თქმა უნდა, მაღაზი კიდე გვინდა ლაპარაკი. გაუარესდა უფრო. აი რატო ფიქრობთ? რატო? რა ვიცი, აი რო გვეყურება ტელევიზიიდან. არა.
აი რატო ფიქრობ ასე? იმიტომ ფიქრობ, რომ ხალხიდან არ გამიგია, რომ რაღაცა გამტაცეს, რაღაცა გამძარცვეს, რაღაცა მომკლეს, რა ვიცი, არაფერი ეგეთ. ტელევიზიას ნაკლებად ვუყურებ, მაგრამ ინფორმაცია საიდანაც მოდის, ანუ ადამიანებისგან, სოციალური ქსელიდან და ასევე გაზიარებული საინფორმაციოებიდან, ფიქრობ, რომ კი საგრძნობლად გაუარესებულია თან. გაუარეს და რა თქმა უნდა. ხაი დათო ფიქრობ ასე. იმიტომ რომ მეტი დანაშაულები ხდება და ყოველთვის ვიღაცის სიკვდილიანობას ვიგებთ. კი, გაუარეს და მოიმატა, ძალიან მოიმატა. როა ცხადებს, აქ გეიძარცვა ეს ბანკი, ის ბანკი ეგი. რატო გართულდა ასე? მოშივიდა ხალხს და მეტო. გართულდა ნამდვილად. მაინც რა ფაქტები გესმინდა, რის გამო? მაინც ტელევიზიით გესმის. აჩაღობა. გუდობა ბანკებზე ძირითადად. სახელმწიფო ყოველ დაუჭაღებიათ. კი, როგორ არა, მაგალითად ნიკიას ბოლოში. მაღაზიას გატეხეს, სახლიც გაუტეხეს. და დროზე შენელდეს ეს ყველაფერი, თორე ანარქიაში გადავა ყველაფერი. გამოაცხადეს და თაბუკაშვილის ქუჩაზე ვიღაცა გააკაჩადეს. ისე ყველაფერი იწება კი, ალბათ გძელდება უკვე ესე. და მალე მოვა შავარნაძის დრო. არა, გახსირებული ეს არაფერი ის არა, მაინც და მაინც ახლა ეგა ბავშვა ბავშვე ჩხუბა კრიმინალს უზახიან, ბავშვა რაღაცა ეგი არა, ამისანები არა. რა თქმა უნდა იმატა. ძალიან იმატა. წინამთავრობის დროს ამდენი კრიმინალები ნამდვილად არ იყო. ღე არ იქნება რომ რამე არ მოხდეს. აი თურეები ხდება, მაინც კონკრეტულად აგეს. კლელობები, ბევრი რაღაცები. სულ ყაჩაღობა და კლელობის მე ზრაფის ვერ გიგონებდა. რა ვიცი? გაიზარდა, გაიზარდა და როგორ მე. ან ცუდი სიტუაცია და ეს ფაქნას გამოსორდეს. ბევრი ცუდი რაღაცა ხდება, კარგი არაფერი არ ხდება. გაგიცხა ახლა კრიმინალები არ არის ამ ტელეხელისუფლებაში? ძალიან ხშირად მესმის ტელევიზიით, რომ რა ვიღაცა მოკაც მოკლა, დაჭრა მით უმეტეს ბავშვებში არის გახშირებული, რაც ძალიან საგანგაშოა ჩემი აზრით. სოფლებში არ ამდენად, რა ვიცი, ტელევიზორით გადმოცემით. კი. გახშირდა, ძალიან გახშირდა. მე მგონი ივანიშვილი მარო პატიმრები გამოუშვა ევის ბრალი. მიზეზი ალბათ შემცირდა კონტროლი სამართალდამცავების მხრიდან. ძალიან შეწუხებულები ვართ ყველა. სულ ცუდი ისმის ტელევიზიით. დღე არის დაჭირა დანით, იარაღიც როლა. რა მკვლელობებია ჩვენთანაც ყველგან, აი მე ვარ სვანეთიდან, ყველგან ხდება მკვლელობები და ისინი ყაჩაღობები და რა უბედურებები რა. ზოგი იზახის გახშირდაო, ზოგი იზახის შემცირდაო და ვერ ვიტყვი რა. მოიმატა, ხო გადაბმადებულია. ეიდან და დღევანდელი დასახედიდან მე მგონი მოიმატა. კრიმინალმა რა თქმა უნდა იმატა. დიახ. რამოდიმე იყო ჩვენ სოფელში რომელიც ყაჩაღობა ქურდობაც, მაგრამ გახსნილი არ მინახია. ვესმის გაუგონარი ამბები ნებისმიერი სოფლიდან, ნებისმიერი დასახლებული პუნქტიდან, ნებისმიერი ქალაქიდან. რა თქმა უნდა შესამჩნევად გაიზარდა ბათუმშიც. დაგაჩაღება, ყაჩაღობა, ქურდობა გაზრდილია რა თქმა უნდა. შეგვიძლია ვთქვა და ჩვენ დროში ადრე არ იყო ასეთი ყაჩაღობა და იგი ახლა უფრო მრავალი არის. მე 78 წლი ეს ვარ. მე აი პერიოდი არ მომწონს. კრიმინალი ძალიან ბევრი გაიზარდა. ყოველ დღე თითქმის 6-7 კლელობა ტელევიზორში რომ უყურებ საშინელება ხდება. ზოგი ლამბობს რომ გაიზარდაო, მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში მე არ ადამიანი. გაიზარდა სასიცოცხლოდ. ყოველ დღეურად ყოველ დღე 1-2 სანი არის. სასიცოცხლოა. რასაკეთებს თავრობა არ ვიცი.